ახოლი უფრო საჭერბოროტა საკითხი გასულკვირა საქართველოს ერთ-ერთ რაიონში მცირეწლოვანი ბავშვი გაუპატიურეს. წინასწარი მოკლევიდან ირკვევა, რომ 10 წლის მოზარდი შორეულ ნათესავს, მაგრამ ფაქტობრივად უცნობ ადამიანს გაყვა, რომელიც ციხეში წლები იჯდა და ამნისტიით გამოვიდა. გადავწყვიტეთ გაგვეგო რამდენად მიმდობნი არიან ჩვენი შვილები. ჩვენ გადავწყვიტეთ ექსპერიმენტი ჩავატაროთ იმაზე, თუ რამდენად ენდობიან არასრულწლოვნები უცხო ადამიანებს. რა თქმა უნდა, ყველა ბავშვის მშობელი გაფრთხილებულია. სოციალური ექსპერიმენტის საშუალებით ვეცდებით გავარკვიოთ, დაელაპარაკება თუ არა ბავშვი უცხო ადამიანს, ან დასთანხმდება თუ არა მის შეთავაზებას სადმე გაყოლაზე. ჩვენი პირველი რესპონდენტი თიკა ბაშარულია. მას მაშინ გავესაუბრეთ, როდესაც მისი შვილები ეზოში თამაშობდნენ. თქვენი შვილი გაყვება თუ არა? თქვენია რომ არ გაყვება და არავის, არც ერთი. 5 წლიდან ვარიგებ, რომ არ უნდა გაყვეს არავის, კამფეტი შეთავაზოს რაღაც სხვა. რო უცხო ადამიანს არ უნდა დაეკონტაქტოს. ხო, დახმარება ან ჩასარიცხვი მაქვს და მომეხმარება? არა, არც ამ შემთხვევაში. არის, აქ ის არის, ადმე ტელეფონის ჩასარიცხვი. მის გოგონას ეზოში ჩვენი ოპერატორი ხვდება. მიყვე დამეხმარო, შეგიძლია? ჩამი. რამდენი წლის ხარ? 9. აქ ცხოვრობ? ხვენ? მე ცოტასი შორს ხოვრობ. გოგონა მაღაზიაში გაყოლაზე უცნობს შეთავაზებისთანავე დასთანხმდა და ეზო მასთან ერთად დატოვა. ბავშვის მსგავსი საქციელი მოულოდნელი იყო დედისთვის, რომელმაც ვიდეო ჩანაწერი იხილა. ისე გაყვა, ხო? მსგავსი რამე არ დამირიგებია, რომ ჩასარიცხად გაყვება თუ არა, მე ვუდრე კამფეტი თუ მოგცეს, ან თუ გითხრეს, რომ თქვა სადღაც წამომყევი რაღაცა მაჩვენე, ძალიან გაოცებული ვარ, რომ მაგატყვილოთ. არ მეგონა, რომ ეს უცხო ადამიანს უცბად აი წამოყვები, რა პრობლემა ეთქოდა. თიკას უფროსი ვაჟი სტადიონზე თამაშობდა. ის უცნობს არ გახვა. სამაგიეროდ მისი მეგობარი მზად იყო, უცხოსთან ერთად წასულიყო. მოგვიანებით 11 წლის ბიჭმა გითხრა, რომ დედის გაფრთხილება ახსოვს. თამარს 4 შვილი ჰყავს. სათამაშო მოედანზე 3 გოგონა დატოვა და თავად ახლომახლო დაიმალა. გაყვებიან და ელაპარაკებიან? აი ზუსტად მეტნა 50-50 მგონია. ბავშვებთან ჩვენი თანამშრომელი მივიდა და კლიპში გადაღება შესთავაზა. აქვე გვერდზე კლიპს იღებენ და შეგიძლიათ რომ წამოვყვეთ და გადაგიღოთ? ნაკინებს არიგებენ თა. აქვე აი გვერდზე. რასაპირებენ ნეტა? მოგიდეთ ხელი და წავი. ბავშვებს უცნობმა პიროვნებამ უხსენა რომ მათ დედას იცნობს. ამის შემდეგ სამივე გახვა. სანამ ქუჩაზე გადავლენ ექსპერიმენტს წვეთ. ბავშვებს დედა ეძახის. ეხლა ეს რო ვიცოდით და რო ვარ ცოდნდა და მართლა რო ესე მომხდარიყო, მართლა სანერვიულო იქნებოდა. ყველა უფრო სერიოზული მიდგომა ჭირდება, რომ გაითვალისწინო. კურიერის ჟურნალის დავით ქაშიაშვილს ორი ვაჟი ჰყავს. მათ მარტო თითქმის არასდროს ტოვებს, ამიტომ უცხოებთან საუბრისა ან სადმე გაყოლის თემაზე ლაპარაკი მათთან ჯერ არ ქონია. თავად ფიქრობს, რომ შესაძლოა ბავშვები კომპიუტერულ თამაშებზე საუბარმა მოხიბლოს. აგერ მაგ კომპიუტერების თამაშების ჯიხური გინდა წამოგადავიდე, ეთქო წამოხვალ? მამის ვარაუდი გამართლდა, ორივემ მაშინვე დატოვა ტერიტორია. თუმცა გზაში мама გაახსენდათ და მოტრიალდნენ. მაინც არ მეგონა რომ უცხო ადამიანს გაყვებოდა. ალბათ მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი, მაგრამ თუ ექსპერიმენტის საფინალო ნაწილს გავიხსენებთ, მაინც მეძებდა მე რომ ჩემთვის ეკითხა რომ გაყოლოდა უცხო ადამიანს. ჩვენს ოპერატორს ალექსანდრე თვარაძეს ყავს 9 წლის გოგონა. არ გაინტერესებს ლექსა ასევე ექსპერიმენტი ჩავატაროთ? არ მაინტერესებს რა ხსოვს რა. არ ვიცი. გონია 50-50 მგონია რა. სკვერში ალექსანდრეს მეუღლე და მისი მეგობარი მოდიან. ორ გოგონას კი სათამაშოდ ტოვებენ. მოგვიანებით მშობლები ჩვენ გვერდდებიან. გამორიცხული არ არის. ალბათ. არა, არ ამგონია. რო გაყვეს. მე დარწმუნებული არ ვარ, აი ნახოთ. ინოთ გადაღება. კი. და ნაღენებსაც არ იგებენ, წამოხვალთ. წამოხვალთ. აქვე არის, აი აქვე. მართლა? ალბათ დედა დაიქცე. ერთ-ერთი მზადა უცნობს პირველივე შეთავაზებაზე გაყვეს, მეორემ დედასთან დარეკვას სცადა. კითხეს როგორ გამოიყურებოდნენ მათი მშობლები. უცნობმა აუღწერა, ამის შემდეგ აღარ დაფიქრებულან. ხელ ჩაკიდებულები გაუდგნენ გზას. არ ველოდი მაგრამ მეწყინა. რა გავესაუბრები აუცილებლად. კიდევ ერთხელ მე რამდენად ვინ იცის?
უცნობს არ გაესაუბნენ 11-ისა და 12 წლის დები. დედა სწორედ ასეთ შედეგსელოდა. მე გაფრთხილებული მიყავს, არავითარ შემთხვევაში არ გაყვნენ, რაც არ უნდა უთხრან, თუნდაც ის რომ დედა ეძახით ან დედამ გამოაგზავნა. თუ უცნობი არ შეეშვება, დარეგებული მიყავს დახმარებისთვის ვინმეს მოუხმონ. აქ ცხოვრობს არ მე? წაით. ადვილად ესაუბრება უცხოს 11 წლის ბიჭუნა და პერსონალურ კითხვებზეც პასუხობს, თუმცა მის შეთავაზებას არ თანხდება და ადგილს არ ტოვებს. აი, ესე იგი არ დაყვები უცხო ადამიანებს, ხო? კაი ბიჭი ხარ. წავედი. ხეთია დარწმუნებული, მაგრამ ჩემი მედელი გამყარდა. რამდენად მიმდობია ბავშვი ფსიქოლოგის აზრით, ეს ინდივიდუალურია, თუმცა ყველა შემთხვევაში მთავარი მისი სწორად ინფორმირება და მასთან შესაძლო რისკებსა და საფრთხეზე საუბარია. ოღონდეს ფრთხილად და ფაქიზად უნდა მოხდეს. თუ კი ამას აქვს დაშინების ფორმა, შეიძლება ბავშვს ჩამოუყალიბდეს ემბრიონალური სოციალური ფობია. ამიტომ ვამბობთ, რომ ინფორმაციის მიწოდებისას უნდა ვიყო ძალიან ფრთხილები. ჩვენ თვითონ უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, ნეიტრალურად, ობიექტურად უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია ბავშვის იმის შესახებ, თუ რა საფრთხეები შეიძლება არსებობდეს მის გარემოში. კვლევები აჩვენებს, რომ ბავშვზე სექსუალური ან სხვა რაიმე სახის ძალადობა უმეტეს შემთხვევაში მათთვის ნაცნობი პიროვნების მხრიდან ხდება. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ზესტაფონის რაიონის ერთ-ერთ სოფელში 10 წლის გოგონა თანასოფლელმა ამინისტრებულმა პიროვნებამ გააუპატიურა. გოგონა სახლში უფროს დებთან ერთად იმყოფებოდა. მოძალადემ კი ღამის 11 საათზე მოტყუებით გაიყვანა. გუშინ საღამოს კი თბილისის ერთ-ერთ უბანში ინციდენტი მოხდა. როგორც 11 წლის გოგონამ დედას უამბო, ნაცნობმა მას სექსუალური ხასიათის შეთავაზება გაუკეთა. რაღაცა აკადრა, წამოდიო სადარბაზოშიო ისო და ბავშვმა ენა მიიტანა სახლში. თავად მამაკაცი ყველაფერს უარყოფს, თუმცა ამას დიდი ქუჩური გარჩევა მოჰყვა, მაგრამ ხარეებმა არ იჩივნეს. ბავშვთა უფლებების დამცველები მიიჩნევენ, რომ პედოფილიისა თუ ბავშვზე სხვა სახის ძალადობის ფაქტები უფრო მეტია, ვიდრე ამას სტატისტიკა აჩვენებს, რადგან ხშირ შემთხვევაში ფაქტს ან ოჯახი მალავს, ან იდენტიფიცირება არ ხდება. ეს არის 16 წელს მიუწევთან სქესობრივი კავშირის უზღოვანის მხრიდან. აქ ყველაზე მეტი მონაცემია 56 2014 წელს, 12 2015 წელს, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ეს არის გამოძევის დაწყება. ეს სტატისტიკა გვეუბნება, რომ იდენტიფიცირება ფაქტობრივად შეუძლებელია საქართველოში. თქვა გამოძიება უფრო მეტ შემთხვევაში იწება. არსებობს გამოძიება ვერ მიდის ლოგიკურ შედეგამდე. ბავშვზე ძალადობად ნებისმიერი სექსუალური ხასიათის ქმედება განიხილება პირადი თუ ვირტუალური გზით, ინტერნეტის საშუალებით. 2007 წელს ევროპაში ჩატარებული კვლევის საფუძველზე ყოველი მეხუთე ბავშვი ძალადობის მსხვერპლია. ბავშვთა ინფორმირებისთვის შექმნილია ვიდეო რგოლი, თუ სხეულის რა ნაწილებზე არ უნდა შეეხოს უფროსი. დიდი პრობლემაა ის, რომ საქართველოში სპეციალისტებმა არ იციან, როგორ დაადგინონ, როგორ გაუჩნდეთ ეჭვი სექსუალურ ძალადობაზე და არც ისიციან ვის მიმართონ დახმარებისთვის. გადარჩენისთვის ჩვენ გვაქვს ხოლოდ ინსტრუმენტი განათლება, პასუხისმგებლობას იზიარებს მშობელი და სახელმწიფო ერთად. ბავშვთა გატაცებისა და პედოფილიის მაღალი მაჩვენებლის ასევე ბავშვობით მანიპულირებისა და სხვა უამრავი რისკის გამო ვიდეო ექსპერიმენტი არაერთხელ ჩაატარეს ამერიკულმა და რუსულმა ტელეარხებმა. ორივე შემთხვევაში შედეგი დასაფიქრებელია. ბავშვების უმრავლესობა უცნობს ადვილად მიხვდება. Ეს ფაქტია, რომ ჩვენი გადაღებული ბავშვების ნახევარი უცხო ადამიანთან კონტაქტში ადვილად შევიდა. საფრთხე კი შესაძლოა მათთვის ნაცნობი პიროვნებისგანაც მოდიოდეს. მსგავსი შემთხვევის თავიდან ასაცილებლად აუცილებელია საზოგადოების, მშობლებისა და რაც მთავარია, ბავშვების სწორად ინფორმირება.